თბილსერვის ჯგუფის თანამშრომლებმა საქველმოქმედო ფონდის მომავლის გზის 44 ბენეფიციარს საახალწლო სურვილები აუსრულეს. ბავშვებსა და მოზარდებს საჩუქრები და საყოფაცხოვრებო ნივთები თბილსერვის ჯგუფის დირექტორთან ერთად გადასცეს. თბილსერვის ჯგუფი საქველმოქმედო ღონისძიებას ბოლო რამდენი წელია ატარებს. თბილსერვის ჯგუფის თანამშრომლებმა საკუთარი ინიციატივით საახალწლო საჩუქრებისთვის საკუთარი ხარჯით გადაწყვიტეს 44 ბავშვისთვის მიელოცათ შობა ახალი წელი, გადაეცათ მათი წერილების მიხედვით ის სურვილები თუ რა ქონდათ შეკრებილი საჩუქრები და დღეს ამ ღონისძიების ფარგლებში მივულოცოთ ამ ბავშვებს, გადავეცით ყველას ინდივიდუალურად თუ რა სურვილიც ქონდა მის შესაბამისი საჩუქრები და უსურვეთ ძალიან ბევრი წარმატება. ყველა ბავშვს უსურვებ, რომ აუსრულდეს ყველა ის ნატრო, რომელიც შობა ახალი წლისთვის აქვს ჩაფიქრებული ასევე მადლობა მინდა გადავუხადო ყველა თანამშრომელს, რომელიც ამხელა ენთუზიაზმით იყვნენ ჩართულები იმაში, რომ გაეხარებინათ პატარების გულები. რაც მქონდა საახალწლო დაწერილი სურვილი, რაც მინდოდა 100% აი ამის სრულდა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ზოგადად თქვენ თბილსერვის ჯგუფის და ზოგადად ფონდისიც, რადგან აქ მოვხვდით დღეს და ბევრი ბავშვის გული საახალწლოდ გახარდა.